საქართველო არის წილმხედრი ყოვლადწმინდისა ღვთისმშობლისა და იგი არადროს არ დაეცემა. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი დედა მუდამ იცავს და იფარავს განსაცდელისაგან და ხილული და უხილავი მტრებისაგან, როგორც უფალმა მდრეთით აღადგინა ლაზარე 4 დღის მკვდარი, ასე მრავალგზის აღადგინა უფალმა საქართველო. და ჩვენ ვმადლობთ უფალს ამ დიდი წყალობისათვის. უფლის ციხესთან სისხლისფერი ყაყაჩოს წვეთი. არა დაღვრილი, დასაღვრელის ალბათ მაცნია. არავითარი სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია. მე დავინახე სვეტიცხოვლის 12 სვეტი, 14 ციხე, ზეგნები და ლაჟვარს გაშრია. არავითარი სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია. შვენიერია ორ ზღვაშუა კავკასიის ქედი და კითხვა ვინ ვის ბებერგურში ლახრად მაჩნია. არავითარი სხვა სამშობლო ამაზე მეტი, არავითარი სხვა გზა, სხვა ხსნა არ გამაჩნია. თუ ადამიანს ესმის, რომ უფალი ჩვენი იესო ქრისტე არის გზა, ჭეშმარიტება და ცხოვრება, იგი ჩიხში არადროს არ შევა. მას აქვს მუდამ იმედი ღვთისა და ეს იმედი არ მოგიშალოთ უფალმა თქვენ და მთელ საქართველოს. გადაცემის სპონსორია წმინდა მოწამეთა კვირიკესა და ივლიტას ტაძრის მრევლი.